Organizacija Cina Sarčeno Garemos შეფასების შუალე დურანგარიშებს აქვეყნებს. Მათი შეფასებით Cina Sarčeno კამპანიის პერიოდში ადგილი ქონდა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას, საოლქო და საუბნო კომისიების პოლიტიკური გემოვნებით დაკომპლექტებას. Იყო ამომრჩევლის მოსყიდვის ერთეული შემთხვევები და ეს ფაქტი ნაციონალურ მოძრაობას უკავშირდება. Საერთო ჯამში არასამთავრობო სექტორის ანგარიშების მიხედვით Cina Sarčeno დარყოფილა ისეთი სერიოზული დარღვევა, რომელიც არჩევნების შედეგებზე გავლენას მოახდენდა. Საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებულთა საარჩევნო კამპანიაში ჩართვა, საოლქო და საუბნო კომისიების დაკომპლექტების პროცესი და მაღალი თანამდებობის პირების მიერ ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების დისკრედიტაციის მცდელობა. Ეს არასრული ჩამონათვალია იმ დარღვევებისა, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წინასაარჩევნო კამპანიის შეფასების შუალე დურანგარიში მოხდა. საარჩევნო კომისიების დაკომპლექტების წესი კვლავ და კვლავ პრობლემურად რჩება და უკიდურესად პოლიტიზებულია ეს საკითხი. Საუბარი არის პროფესიულ ნიშნის შესარჩევ კომისიის წევრებზე, ამ არჩევნებზეც ჰქონდა წინასწარ გავრცელებული სიები, ჩანაწერები, რომელიც ადასტურებს თუ ავთენტურია ეს ჩანაწერები იმას, რომ მართველი პარტიის დიდი გავლენა რეალურად ამ პროცესზე. Агитацияში ხელის შეშლა სიძულვილის ენა, ქსენოფობიური განცხადებები და ფარული ჩანაწერები. ასე წინასაარჩევნო კამპანიას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აფასებს. საი ამ პერიოდის განმავლობაში ამომრჩევლის მოსყიდვის ერთი ფაქტი აღმოაჩინა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. ორგანიზაცია ამავე პარტიას კონკურენტი კანდიდატისთვის წინასაარჩევნო შეხვედრების ხელის შეშლაში ამხელს. საი ამბობს, რომ იყო უკანონო აგიტაციაც მართველი პარტიის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატის სასარგებლოდ. Ფიზიკური დაპირისპირების სამ ფაქტს ჰქონდა ადგილი, იყო ჟურნალისტური საქმიანობის ხელშეშლის ერთი ფაქტი და ეს იყო ქუთაისის საკრებულოში, გემახსოვრებათ ყველა სავარდოს ეწოლის 4 ფაქტი იყო, პოლიტიკური ნიშნის სამსახურიდან სავარდო გათავისუფლების ერთი ფაქტი იყო. Savaravdo zetsolisa da zaladobis administratsiuli resursis gamoqenebisa da kampaniistvis kheli sheshlis faktebi samartlian marchonebmats gamoavlina. Organizatsiam aghmoachnia rom regionebshi sajaro samsakhurebshi dasakmebuleps khomzghonelebi egretsodebul mkhardamchirta siebis shegroebas avalebden. Autsilebeli piroba martveli partiis mkhardaqerili kandidatistvis khmis mitsema iqo. სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში საქართველოს მასშტაბით ჩვენი დამკვირვებლებისთვის ცნობილი გახდა ფაქტები, ისეთი ფაქტების შესახებ, როდესაც საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებულ მოქალაქეებს და საჯარო მოხელეებს სთხოვენ სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერთა სიების მოგროვებას. მესამე სექტორისგან განსხვავებით ოპოზიციას უჭირს კანონდარღვევის ერთი კონკრეტული ფაქტის დასახელებაც კი. მათი უმრავლესობა ზოგად შეფასებებს აკეთებს. ევროპულ საქართველოში მართული პარტიის მხრიდან საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევას კენჭისყრამდე დარჩენილი დღეების განმავლობაში პროგნოზირებენ. გიგი უგულავა ირწმუნება, რომ ქართული ოცნება ამ მრჩეველთა მოსასყიდად ემზადება. Cina Sarčeno Garemos მთავარი პრობლემები ეხლა დაიწყება. ქართული ოცნებისთვის დამახასიათებელია მათ შორის Cina Sarčeno არაფრის კეთება და ბოლო ერთ კვირაში გამოფხიზლება და ჯოკერივით ესე ფულის ჩამორიგება. არის ინფორმაცია იმ შავ ფულზე, რომელზეც მაგალითად თუნდაც ომეგა სკანდალში იყო საუბარი, რომელიც საარჩევნო შავი საარჩევნო ფონდია, საიდანაც ფინანსდება ეს უკანონო აქტივობები, საიდანაც ფინანსდება ამომრჩევლის მოსყიდვა, საიდანაც ფინანსდება ადმინისტრაციული რესურსის ამ ტიპის მობილიზება. Arasamtarobo organizatsiebisgan angarishebshi tsarmodgenil faktebtan dakavshirebit martveli partia akhla shesabamis mtkitsebulebs elodeba. Asetis tsarmodgenis shemtkhovashi pirveli kanondebeli mzadaris shesabamisi reagirebistvis. Manamde martveli partia ambobs rom kanoni tsinasarchonot opozitsiam daarghuia. ძალიან არაჯანსაღ გარემოში წარიმართებოდა მთელი საარჩევნო კამპანია, წარიმართებოდა ეს ყველაფერი აგრესიის, ლანძღვის, მოღალატის სახების და ასეთ რეჟიმში, რაც არის პრინციპულად მიუღებელი. ოპოზიციის მოქმედება ამ საარჩევნო კამპანიის დროს ნამდვილად არ შეუწყობს ხელს საქართველოში არც პოლიტიკური კულტურის განვითარებას და არც საარჩევნო კულტურის განვითარებას. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება არის ერთადერთი პარტიის ნაციონალური მოძრაობის message box-ი, იმიტომ რომ რეალურად საქართველოში ამას დიდი ხანია არავინ ამბობს, შეიძლება იყოს ხალკეული შემთხვევები, რაც აღმოფხრადია. ჩვენ აღჭირდება ადმინისტრაციული რესურსები და აღჭირდება არჩევნების გაყალბება, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ძალიან დიდი მონაპოვარი 2012 წლის შემდეგ თავისუფალი არჩევანი გააკეთოს ჩვენმა მოქალაქებმა. არჩევნებამდე ორი დღით ადრე სამი არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებულ შუალედურ ანგარიშებში საუბარი მხოლოდ დარღვევებზე არ არის. მესამე სექტორს წინა წლების არჩევნებისგან განსხვავებით კითხვები შინაგან
ხელისუფლებისგან საქმეთა სამინისტროს მოქმედებასთან დაკავშირებით ამჯერად არ აქვს, თუმცა პრობლემად მიაჩნიათ ხელისუფლების დამოკიდებულება არასამთავრობო ორგანიზაციების მისამართით, რომელიც მათი შეფასებით საარჩევნო კამპანიას მთავარ ლაიტმოტივად გასდევს.